გაგატან შეხედემ თორეს და ფუტერთა თყოფნი თამაღამ და ჩვენ მომავალზე ვისაუბროთ კარავთან და თუ ამიტი გამოვა საზღვრები ბესმილიმზე რომ ამოვა გარეთ კუ სტაბდნენ და ქუჩებში წუმა წამოვიდა ოქტომბრის 15-ში დუმს დუმს როცა დაუსმა კუთხოცის კიდე ფულს ფულს მართლოს გამოდვებით მე რაიწებ წუწუს ეგავაკეთო არ ვიცი ნერვები მეშლება და წადი რამე ჩაისვი დუმს დუმს როცა დაუსმა კუთხოცის კიდე ფულს ფულს მართლოს გამოდვებით მე რაიწებ ნერვები მეშლება და წადი რამე ჩაისვი დაიცი მე ვინც ვარ დაგეძებ კარტაკა სანა